ქუთაისი 2010 თბილისის დინამოსთან ფინალურ მატჩს გამართავს. დღეს კი ჩვენ ქუთაისის სპორტის მუზეუმიდან მოგიყვებით იმ კალათბურთელების შესახებ, რომლებიც ქუთაისიდან დიდ კალათბურთში წავიდნენ. Ქუთაისის სპორტის მუზეუმი საქართველოში სპორტის სფეროში ყველაზე დიდი საგამოფენო სივრცეა, სადაც 15,000 ექსპონატი ინახება. მუზეუმი 1969 წელს დაარსდა. მისი დამაარსებელი ზურაბ ჯავახაძე იმ ცნობილ კალათბურთელებზე გვიყვება, რომლებიც ქუთაისიდან დიდ კალათბურთში წავიდნენ. განსაკუთრებული სიყვარულით ოთარ ქორქიას გამოყოფს, რომელიც საქართველოს სპორტის დამსახურებულ ოსტატად და მწვრთნელად, ასევე ევროპის ერთ-ერთ საუკეთესო ცენტრალურ თავდამსხმელად ითვლება. რაც შეეხება ოთარ ქორქიას, ეს იყო კაცი ლეგენდა, რომელმაც შეიძლება ასე თქვა ეპოქა შეგნა საბჭოთა კალათბურთში. დი უფროსი გომელსკი, გუნდის უფროსი მწვრთნელი, წერდა, რომ როცა ქორქია მოედანზე იყო, როგორც არწივიო, ისე დახურებდა ზემოდან თამაშს და ყველა მოთამაშეებს და მსაჯებსო. ამიტომ მსაჯები ვერ ბედავდნენ, რამე მის საწინააღმდეგოს რამე გაეკეთებინათ, არასწორი ქმედება ჩაედინათ. აქ მედლები გვაქვს საბჭოთა კავშირის ჩემპიონების, ვერცხლის მედლები, სუვენირი ოთარ ქორქიას, მეგობრული შარჟი ოთარ ქორქიაზე. ქუთაისიდან იყო ზურაბ საკანდელიძე, ოლიმპიადის, მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონატების მომგები ერთადერთი ქართველი კალათბურთელი. ზურაბ ჯავახაძე იმ ექსპონატებს გვამცნობს, რომლებიც ზურაბ საკანდელიძეს ეკუთვნის. ქუთაისის სპორტის მუზეუმში ინახება მიხეილ ქორქიას სხვადასხვა პრიზებიც. ეკუთვნის უპირველეს ყოვლისა ცნობილი ბურთი, რომელთაც საბჭოთა კავშირის გუნდი 1977 წელს გახდა მსოფლიო ჩემპიონი. ფინალურ მატჩში საბჭოთა კავშირის წარდგენილობა დაამარცხეს ამერიკელებმა ამ ბურთით და საპატიო პრიზი, როგორც ძვირფასი რელიქვია, ჩამოიტანა ზურაბმა, ჩამოუტანა ქუთაისის სპორტულ მუზეუმს. აქ არის თასი, რომელიც მან მოიპოვა 1978 წელს, როგორც ერთ-ერთმა საუკეთესო მცველმა ევროპაში. ეს ზურაბისა და ზურაბის მედლები აქ ვიტრინაშია წამდგენი. იქვია მიხეილ ქორქიას ასე ოლიმპიური ჩემპიონის მედლების, პრიზების, თასების, სუვენირების, სხვადასხვა სახის მედლები. საინტერესო შემოქმედებითი გუნდი, ასე აფასებს ზურაბ ჯავახაძე ქუთაისის ახლანდელ საკალათბურთო გუნდს. მისი თქმით, ქუთაისი 2010-ის ბიჭები ღირსეულად აგრძელებენ წინაპრების მიერ გაყვალულ გზაზესვლას, თანაც არანაკლები წარმატებებით. ესაც ერთ-ერთი საინტერესო შემოქმედებითი კოლექტივი, მადლობას მოდი რაგოტოს ტუღუშის მიმართ ამ უჭკვიანესმა და ძლიერმა მწვრთნელმა, შეიძლება ასე თქვა, საინტერესო საკალათბურთო ანსამბლის შექმნა ქუთაისში. Да, сейчас уже Кутаис ერთ-ერთი უძლიერეს გუნდია საქართველოში, აიცით როგორ აკეთებდა თბილისის დინამოს და დარწმუნებულად რომ ქუთაისის გუნდი ტოღის ხელმძღვანელობით კიდევ ერთხელ ღირსეულ სიტყვას რესპუბლიკა და სახელმწიფოს საერთაშორისო არენაზე. ქუთაისი 2010 ხვალ თბილისის დინამოსთან ითამაშებს. სუპერლიგის ბოლო შეხვედრა 7 საათზე დაიწყება. გადაწყდება თუ ვინ მოიპოვებს საქართველოს ეროვნული ჩემპიონის ტიტულს. ასე რომ უგულშემატკივრად ქუთაისის საკალათბურთო გუნდს. ქეთი გელაშვილი, ტელეკომპანია მეგატივისთვის.